არსებობს გამოთქმა, რომელმაც დროს გაუძლო. Მითხარი ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი ვინ ახარ შენ. Მას კი აჩვენეთ დროშა და ის გეტყვით რომელი ქვეყნისა, რა ენაზე ლაპარაკობენ ამ ქვეყანაში, რა ვალუტა აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Maşase, miyves almod pataram kharet mçodnes Demetre Pipias. Modi. Daumajo Demetres. Daukhia kheli maqurebes. Modi. Daumajo. Ayak dabzandit ketaqo. Aba rogor akhar? Kargat. Ramdeni tslis khar? ხუთის. Რამს სიმაღლე ხარ, კაცო? ხუთი წლის ბავშვს არ გავხარ, მეტისას გავხარ. მაღალი ხარ, ხო? ხო. და ეს ამდენი ინფორმაცია ვინ გასავლა მითხარი? ამდენი ინფორმაცია ვიკიპედიამ. მოწე როგორ კითხვაცი, ციკაცო? კი. შენით კითხულო? კი. მოიცა, რას ლაპარაკობ, კაცო? ანუ ესე იგი, ზიხარ რა ენაზე კითხულობ? ქართულად. მე ცხოველებიც ვიცი, კატისებრი. კატისებრები იცი? კატისებრი არის ისა, ხო? კნუტი და კიდე რა? უფრო რთული ვიცი. უფრო რთული? აბა რომელია? კარაკალი. კატისებრიო ეგა? ხო. და ლომი? ლომიც. მოიცა, ლომი არის კატისებრი? რა უცნაურია ეს, ვეფხვიც? ვეფხვი. იაგუარიც? იაგუარიც. ფოცხვერიც, კაცო? ფოცხვერი. რას ლაპარაკობ? მე ვკითხულობ დედაქალაქებს და ქვეყნის შესახებ. მართლა? დედაქალაქებიც იცი, კაცო? კი. ქვეყნების დედაქალაქები, ვალუტა, ეს რაც გამოაცხადე, მართლა იცი ეს ყველაფერი? კი. რა ენაზე ლაპარაკობენ ამ ქვეყნებში, ყველაფერი იცი? ხო. ის რა უცნაურია. აი, ყველაზე მეტად რომელი ქვეყნის დროშა მოგწონს? ეკვადორი. ეკვადორს ეგეთი კარგი დროშა აქვს? მიყვარს. მიყვარს. ქვეყნის ვალუტა რომელი უფრო გიყვარს? Pula. Რომელი? Pula. Pula? ეგ რა არის? რომელი ქვეყნის? Ბოტსვანის ფულადი ერთეულია. ბოტსვანის ფულადი ერთეულია. Ара, მეც მიყვარს, მეც მაქვს ჩემი ესე ვალუტები, რომელიც გიჟდები რა. პრაქტიკულად ყველა ქვეყნის ვალუტა მიყვარს. არ დაგიმალავ. მაგრამ აი პაკისტანური რუპია მაგას ვერ შეედრება ვერავინ. ჩემთან ლიფტში პაკისტანური 2 რუპიანი მიდის, კაიგე? და მეთი დავდივარ ხოლმე ლიფტში და შენ სცადე აბა ერთი. მე კი მოდი არ ვიყრის ამ 2 რუპიანებს, ვიყრის ამ რაღაცამ გვალებსო და ვერ ხტები. მე კიდე თეთრიანებს ვყრი. ათეთრიანებს ვყრი, აი 2 რუპიანი და ათეთრიანი გავს ერთმანეთს და მაგიტო. აქ ვისთან ერთად მოხვედი? დედიკოსთან, ძმასთან და მამასთან და მარიდასაბასთან. რა საკუთარ? სუ თქვენ მოხვედით ჩილო? ხო. რა კარგია, კოჩა. გამარჯობა დედიკო. გამარჯობა. გამარჯობა მამიკო და ძმაო, გამარჯობა. რა ქვია ძმას? საბა. მოდი დედას ვკითხა შენზე ერთი ორ სიტყვას, ხო? კაი. როგორი ბავშვია დემეტრე? ძალიან ჭკვიანი. არ ვატყობთ. ცოტა ინტერესი ჩენს ყოლაფრის მიმართ. ცოტა ცელკი ვარო. ცელკიც არის, კი. როგორც ყველა დემეტრე შვილო, ცოტა ცელკი უნდა იყო, აბა რა? ინტერესი ჩენს თავისით აი ესე. ყოლაფრის მიმართ. რაც არიცი. ვინასწავლა კითხვა? რაღაცნაირად ისწავლა თვითონ, ჩვენც დავეხმარეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადად ყოლაფრის თვითონ აკეთებს. ეგეთი დამოუკიდებელი პიროვნება ხარ? ხო. ლაფასებ ბატონო დემეტრე. ძალიან მაგარია. და რო გაიზები, ვინ უნდა გამოხვიდე? დამამგონებელი. რის გამოგონებას აპირებ? ჯადოსნური პულტის. ჯადოსნური რისი? ბულკის? პულტი. რა შეიძლება ეს ჯადოსნური პულტი? რომ დავაჭერა, აი, ოქეის მე გაშეშდები. საბას თუ ესე დავაპაუზებ, საბა გაშეშდება. ა, შენ გინდა რომ დროის მანქანა გამოიგონო, მაგას ქვია ეგა, რომ გააჩერო დრო. ეგრე გამოვიდა, ხო? მე ვიცოდი რომ რაღაცა ვაქცინის გამოგონება გინდოდა. გინდა. ხო გინდა? კი. ეგეც ხო უნდა გამოიგონო? ხო. და რა სიზავ მე მაგაცლებით? ვირუსებს დავკლავ. აქ ამოგივიდა ხო ეს ვირუსები? კორონავირუსები და 19 ნომრები მითუმეტეს ხო შვილო? ხო. მიდი. თუ რამე იქნება შენ რო გაიზდები 65 წლის ზემოთ თუ ვინმე დაგჭირდება ექსპერიმენტისთვის აცრებზე. მე ვარ მზად.
Da tu 85 zemo dakçileme çöni rejissori am zart. Ve bu rakor çamoyqona qolani ro çamoxvelit. Kamerashi minda ro gamochtes. Is a video. Video ginda ro esi kheli da ginda da iknio? Ho. Martla? Ho. Mi ay ay kitken da ukni kheli? Ekha gbebo khedavs, itsi? Shegile moikitkhog. Rogor akhar nani bebo. Rogor akhar nani bebo, rogor. Akidan veda Demetre moikitkhet. Kide vin moikitkhot? Ana. Ana vin aris? Deida chemi. Deida ana mogda ukni kheli midi deida anasats. Rogor akhar. Mogi natrnen? Momenatre anana. Da sadarian. Sugdiçi. Sugdiçi arayan. Kedo. Muça zacil badin. Seni kim engrulü? Çiçe. Çiçe izi. Bakalo. Sağa girot Wikipedia izi geçvit filo da. Akıdan gamam dinare. Hadi batar eksperimenti çavatarat ara. Zatkar. Ki. Mega çödeb droşas. Şen mitxari kveqana ara. Enaze laparakoben ra valuta akta ase şemdek. Ay. Kuradgeba ekranze. Ktod gvichenot drosha. Es aris? Dania. Daniis drosha. Rogori kveqanaa es Dania? Arti. Gadasarevi, modi ese vtkat, kho? Gadasarevi. Da rogori valuta akt? Me valuta mainteresebs, ra da? Valuta? Kho. Kroni. Kroni, taviant puli akt? Kho. Da rainaze laparakoben? Egen Grenlandiurat laparakoben farerulat germanulat da daniurat. 4 ენაზე laparakoben mand? Kho. Religiats itsi mati? Ki. Aba? Protestantizmi. Kristiani protestantebi arian egeni? Kho. Ras laparako? Itsi ra mainteresi, dedakhalaki itsi? Kopenhageni. Kopenhageni qopila dedakhalaki. İçira mainteresiz. Ek bagati kroni da çöni lari rogor ari, kho aritsi ekha gaslashi. Ere. Ho, ek arts kwa interesebs. Kargi, shemdegi. Me vitsi es ra ari? Afganeti. Martla? Es ari Afganeti. Dedakhalaki? Kabuli. Eina mitkhari? Pushtudari. Rogor? Pushtudari. Pushtudari? Ho. Shemdegi. Es ar vitsi me. Botswana. Aa, şero giqvars. Botswana's pulis erteuli egari, kho? Ho. Ra khvia pulis erteus? Pula. Ra inaze laparakoben botswanelebi. Botswanurat. Botswana da inglisuri. Rogor? Botswana da inglisuri. A, Botswana da Botswana-ze laparakoben boebi. Egre gamovida. Da inglisuradats. Ra religiis khalkhia ziritadat? Kristianebi. Martla botswanelebi kristianebi aria? Mhm. Uy, ar vitsodi, da sainteresoa. Kide ra itsi mat chesakhep. Mdebareoba. Sad mdebareoba? Afrika. A Botswana, Afrika da? Dedakhalakits itsi? Gaborone. Vartulebt nelnela, vartulebt tskhorebas ese igi. Aba, es aris? Vietnami. Malamu aqt magat magari. Magati puli ar vitsi, rogori ra erteuli aqt. Ra pulis erteuli? Dongi. Rogor? Dongi. Dongi? Dedakhalaki itsi? Hanoi. Hanoi? Ha. Vietnamis dedakhalakia Hanoi. Shemdegi. Es aris? Yemeni. Yemenis respublikaa esa? Kho. Adgil mdebareoba Azia. Azia. Puli puli mainteresebs me, valuta rogori aqt? Riali. Riali. Kho. Shemdegi. Es ra ari, kats? Kosovo. Kosovo, eks varsklaviani sidvelis. Tu ege magistazomi ar varsklavi ar ari. Pristina. Zhamagari khar. Rogor daimakhsore, shemdegi vnakhot. Kuba. Kuba romelia, sad ari? Karibis okeanosi. Karibis zgva da Atlantikis okeanis zagasaqarze, kho? Rainaze laparakoben. Espanurat. Espanurat. Puli aqts tavisi. Ra puli aqts? Kuburi peso. Kuburi peso. Shemdegi. Kuba gaviaret. Es raga aga. Bosnia da Hertsegovina. A, Bosnia da Hertsegovina. Tu Bosnia da Hertsegovina neta. Bosnia da Hertsegovina.
Da içi dedakalakiç ruha akt. Aba? Sarayevo. Da ray nazi laparako benegeni? Horvatiuli, Serbuli da Bosniuli. Bosniul, Horvatul, Serbuli. Kargi, şemdegi. Uy, esar vici. Uy, ik ragatsa is khatia, lama khatia. Ho, lama. Ekvadoria eka. Ekvadoria esa? Ara Bolivia. Bolivia, Bolivia. Ekvadori gavs ragatsit. Boliviaze ra vitsit. Puladi erteovli. Bolivis, Boliviano. Fantazis ushveti energia. Bolivia. Pulis erteovli Boliviano. Nainaze la parakobermand. Espanuri kechua aimara. Raoshilo? Espanuri kechua aimara. Gavagzelot mash. Ne vici es la ari? Avstralia. Diah, Avstralis deda kalakia? Canberra. Da quella Sydney gonia. Puli rogori ak? Avstralis dollari. Khoncha, khabara, plasmasis. Shemdegi. Es ar vici? Gaboni. Afrikashia Gaboni da Afrikulat laparakoben? Afrikulat, ara prangulat. Prangulat? Shini pagli pa. Gavtkvi xame. Şemdegi. Es aris Vanuatu. Vanuatu ari tutu. Vanuatu gogia. Egria, Vanuatu gogia. Kakhe kakhetia esa, kho? Kakheti egara. Ara, aba sad ari Vanuatu. Tsqnare okeanashi. Martla, kunzulia? Kunzuli. Da vina tskhovrobin, ranairebi arian mand. Kristianer. Ho, da maga tavianti Vanuatu-uri dinari ekneba ta ragatsa, kho? Vanuatus vatu. Vanuatus vatu. Mama gametsadinebt, kho? Nakhen ra sargeboba moak shvils. Vanuatushi rainaze laparakoben khuarits shemtkhve. Islama pranguli da inglisuri. Samenaze ichia laparaki? Neta qvela. Modi ertis da morchet. Tuta me davigale ukve. Şen? Mets. Mets, kargi. Şen davigaret. Es aris? Chile. Chile. Uy, Chile-shi magari auzia ashenes, kho itsi? Me viti Seychelles kunzulebshi. Auzia ari Seychelles kunzulebze, kho? Kho. Kunzulsa da kunzuls sholis roa. Chile-shi ra puli akt? Peso. Ah, mat Chile-s peso, a? Da, dedakhalaki itsi, tsi? Santiago. Santiago. Rami içlis axa? 5. Gaxti uqe. A tu miaktsie qura dreba bavshva tkva 5-iso. Mainz ise khazi gavosvi. Didi madloba ro mokhvedi. Shen asakshi amdeni rami aritsian shvilo. Shen gasakutrebuli khar. Patara sachukrebi mak didi verapri daviqvekhni, magram sauketeso khariskit. Chero. Arsia chero bedniereba da es Nikolisagan ძალიან მაგარი საჩუქარი ხელნაკეთი ამბებია შიგნით. გინდა გავხსნათ და ვნახოთ? კი. მოდი გავხსნათ ეს. ჰოპ. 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 აი. ეს არის სასაჩუქრე ვაუჩერი, ეს ფასდაკლების ვაუჩერი. ეს არის ტელეფონის ჩასადები. ან პენალი როგორც გინდა. ეს არის ნახე როგორი სახლუკა გზეთ ფანქარი. ესეც უბრალოდ ციგნის სანიშნია და ეს არის ჩანთა. მოდი ზურგზემ. და არის კიდევ ბაფთარო ჩემსავით იყო, მოდი. ბაფთიანი, აი. ველოდებით ლომ სტუდიაში, ლოკომოკოს ლომი. ამდენი ინფორმაციის მე ლომს რო ესე ეხუტება რა მაგაში ხვდები რომ პატარა. რომ იმდენი რამე მომიყვა რომ გაოგნებული დავჩი ლომო. საოცარი ადამიანი დემეტრე ბიბია.